ჩვენ უნდა გავაგრძელოთ საკმაოდ საჭირბოროტო თემით, რომელიც საინტერესო ადამიანთან ერთად. ხო, არაერთი ადამიანი იტანჯება ხოლმე სხვათა შორის, როგორ დავძლიოთ ურთიერთობების შიში წარსულში მომხდარი მოვლენების შემდეგ. ამ კითხვას დღეს ფსიქოლოგი ზურამ ხეიძე უპასუხებს და გვეტყვის, რა შემთხვევაში უჩნდებათ ადამიანებს შიში, ხელახლა ჩაებან ხანგრძლივ სასიყვარულო პარტნიორულ ურთიერთობებში და რა ფაქტორები, მიზეზები განაპირობებს ჩვენს ამ ხშირად გაუცნობიერებელ ქცევას თუ გადაწყვეტილებას. და ბატონ ზურა შემოგვიერთდა, რომელსაც მივესალმებით. ბატონ ზურა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ და ჩვენს ტელემაყურებელს არასოდეს ეუბნებით უარს ეს საინტერესო საუბარზე. ურთიერთობები და წარსულის გამოცდილებებით დარჩენილი და მიღებული შიშები. ჩვენ ცოტა ხანში ვისაუბროთ აუცილებლად, როგორ მოვიშოროთ ეს შიშები, თუ ეთერის საშუალებით გვეყოფა დრო, რა თქმა უნდა, ეს ხანგრძლივი მუშაობის შედეგია. მაგრამ თავდაპირველად ძალიან საინტერესოა, რამდენად ბევრი ადამიანი მოგმართავთ მსგავსი პრობლემით და საერთოდ მოგმართავენ თუ არა, აი გარკვეული თქვენი სტატისტიკა, რომ გაგვიზიაროთ ეთერში. მოდი შეცდომაში რო არ შევიყვანოთ მაყურებელი, მე სულ ვამბობ, რომ ეს ჩემთან მომართვიანობა ჩემთვის არის იძულებითი, იმიტომ რომ მე ამით არ ვარ დაკავებული, ან თხოვნითია და გამოვა ისე, რომ მე ამ საქმიანობით ვარ და ვიღებ კონსულტაციებს. უბრალოდ ძალიან ბევრი თხოვნა იყო და ვცდილობ, რომ დავეხმაროთ რამე შემილი. ახლა მეორე, ნუ მაინც და მაინც მაგით მომართვიანობას ვერ გეტყვით, რომ არის უფრო ცოცხალი ურთიერთობიდან გამომდინარე გარკვეული პრობლემებია ხოლმე ურთიერთობაში. და რაც შეეხება წარსული გამოცდილებით შიშის გამო მომართვიანობას, ეს ვერ გეტყვით, რომ ძალიან ხშირია, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემთან სტატისტიკურად, თუმცა ეს როგორც თემა არსებობს ბუნებაში. ახლა მან რამდენიმე საკვანძო სიტყვა, ჯერთი შიში არის ნორმალური ადამიანისთვის, ანუ უშიშარი თუ ხარ, საერთოდ ვერ ახარ ხო, დალაგებული ასე. ხო, თავდაცვის, იმიტომ რომ არ აღმოჩნდა იმ სიტუაციაში, რომელიც შენთვის არ იქნება ან ხელსაყრელი, ან დამაზიანებელი. შესაბამისად, თავისთავად შიშის არარსებობა ზოგადად სისრულელი. ახლა მეორე მომენტია, რომ რაღაცა გამოცდილება, რომელიც არის ნეგატიური, ნუ თქვენთვის არასასურველი შედეგით თავდება, ადამიანს თავი იმიტომ აბია, რომ მეორე ურთიერთობაში შესვლის დროს გაითვალისწინოს პირველ ურთიერთობაში რა ხდებოდა. ჩვეულებრივად ესე ვიქცევით, ხო? თუ რაღაც სახიფათოა და ქვები ცვივა, მერე მიდიხარ იქ ისე, რომ ჩაფხუცი ხურავ თავზე, ანუ რაღაცა ინსტრუმენტით შეიარაღდები. თუ ეს ინსტრუმენტები ვერ მოძებნე და ისევ იმ განწყობით შედიხარ, რა თქმა უნდა, ალბათობა იმისა, რომ ისე დასრულდეს, როგორც წინა შემთხვევა არის. ამიტომ საშიში გაჩნია, რამდენად სურვილი მაქვს ურთიერთობის და რამდენად ძლიერია შიში. ეგრე მანქანა აღზე ვინც პირველად ჯდება, რაღაც შემთხვევა მოუვა, ხო? რა მეორე დაღარჯდება, ან მესამე დაღარჯდება. იმდენად მტკივნეულია ხოლმე აი ეს გამოცდილება. იმდენად მტკივნეულია ხოლმე ადამიანებისთვის ეს გამოცდილება, რომ რაღაცნაირად თითქოს მეორეჯერ აი ამ ამბავში შეცურვის რაღაცა ეს გაუცნობიერებელი თუ ცნობიერი შიში არსებობს და რომელსაც ვერ ლახავენ და აი რამე შველის ამას, აი რამე არსებობს ესეთი ფორმულა, რასაც ვეტყვით ადამიანს. ფორმულა ზოგადად ახალი შანსი როგორ უნდა მივცეთ მაშინ ჩვენს თავს, იმ შემთხვევაში თუ გვაქვს წარსულში. აი მაგ ტერმინებში თუ იმსჯელებთ, ყველაფერი გართულებული იქნება. შანსი მივცეთ ტერმინებში მარცხის და გამარჯვების. ამ ტერმინებში ახლა იყო ასეთი ზუსტად ცოტა ხნის წინ შეკითხვა, რომ ბავშვთან რო არა, აი შენ უნდა იბრძოლო, შენი ადგილისთვის უნდა ბრძოლის უნარიანი იყო ყველაფერი. ბრძოლის ტერმინებში ცხოვრების აღწერა და ურთიერთობის აღწერა ნიშნავს, რომ ინსტრუმენტებად და შედეგებად რა გვაქვს? დამარცხება ან გამარჯვება. შესაბამისად, ურთიერთობაში დაუშვათ, მე თუ ესე შევდივარ, რომ აი გავიმარჯვე ან დავმარცხდი, რა თქმა უნდა, ფრუსტრაცია მეტი მაქვს. იმიტომ რომ მარცხისგანაც და ორტყავს თვით შეფასებაზე და დათრკუნული იყო, ან უნდა იყო, ხო? მეორეა, თუ კონცეპტუალური მიდგომა, ასე ვთქვათ, ასეთ ცხოვრების ელემენტ, ცხოვრების სიტუაციებზე არის ის, რომ უფრო ჭკვიანი გახდე, ვიდრე გუშინ იყავი, ანუ გონიერი იყო, მაშინ ნებისმიერი შემთხვევა
მათ შორის ნეგატიური თქვენ განვითარებისთვისაა და არა თვითგვემისთვის. Nu doresc să răspund la asta. Bevri am zvârât să nu bea repscolă. Bătă zorab. Aris tu cât mizanșet zoni lirom mai răgat să scăuși te pis șișis mizeze bi. Vedziu tu cu paușo băși. Tchobre pis pirulit la bican să cutrebit romelit. Ușirșem tchobre băși. Am șoble pis magaliti și lebze. Tarușleu zalim zap. Qualst alb scolmeda. Aris tu aram nișnulovani rom mai urtier tobis. Adamianem șoris urtier tobis. Răgte cam მართული მაგალითი შევთავაზოთ ჩვენ შვილებს იმისთვის, რომ აი მომავალში არ გაჩნდეს მსგავსი ტიპის რაღაცა დამოკიდებულება ურთიერთობებისადმი. Ძალიან ხშირად მეთქვას, რომ ბავშვი იმეცნებს, ანუ სამყაროსთან ურთიერთობის დროს ხშირად იღებს ქცევით მოდელებს, მისთვის არის რაღაცები, რაც ხდება სახლში. შესაბამისად, რასაც ხედავს ოჯახში და ოჯახში იმით, რომ ეს არის პირველი შეხება, პირველი გამოცდილებები რაღაც ურთიერთობის, ის გავლენას ახდენს, ის იმ ქცევით მოდელებს იღებს. Პოზიტიური ნიშნით, ან იმ ქცევის მოდელის გამეორება არ უნდა, თუ რაღაც საშინელება ხდება ოჯახში, ხო? შესაბამისად, მაგალითად თუ მოდი ესე ვთქვა, ოჯახი არ არის კარგად, ურთიერთობები არ არის დალაგებული, მისთვის ეს ოჯახი ცნება შეიძლება იქცეს უკვე შიშად შემდგომი ურთიერთობისთვის. Იმიტომ რომ ის ხედავს, რომ ესეთი დასრულ წლებში შეიძლება რომ ის შეიძლება, იმიტომ რომ ქცევითი მოდელები ახდენენ გავლენას, ანუ რა ხდება, როგორ აღიქვას სიტუაციას და რა შემთხვევა იყო ასე ვთქვა პირველი, იმიტომ რომ პირველი ყველაფერი რაც ხდება ცხოვრებაში მეტი ემოცია. Tocmai primul adevăr da jacket televiziei și გახსოვთ პირველად რო წაიყვანეთ გადაცემა. Ის ემოცია და ეს ემოცია შეადარებთ არა, ეხლა ჩვეულებრივად ხართ, ხო? ამიტომ ლაპარაკობ რომ ის რაც პირველია მეტ კვალსტოვებს, ასე ვთქვა და ის არის ხოლმე საფუძველი შემდგომ რაღაც სხვა სიტუაციების შერებაში უფრო ღრმად ილექება და უფრო მკვეთრად. იცით რა არის საინტერესო კიდე იმისთვის რომ აი რაღაცა სასურველი პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობების მოდელი მივიღოთ. Არის თუ არა ამისთვის აუცილებელი ველი თუნდაც ჩვენი წარსული გამოცდილება არის ეს ნეგატიური თუ თქვა სტრამბული ჩვენთვის, მაგრამ გამოცდილება რომელიც მივიღეთ. Გამოცდილება წესით და ნორმალურ სიტუაციაში მე რო ხარ ეს ხო განვითარება, ხო საშუალება, ასე თქვა სხვა ურთიერთობების შეცდომები ნაკლებად დაუშვა. Უდავოდ პოზიტიური ეს გამოცდილება. Tu საკუთარი გამოცდილება არ არსებობს, აი როდესაც მე ჩვენ საუბრობთ ხოლმე მხატვრული ლიტერატურის კითხვაზე, ხო და ვიღაცას გონია რომ ეს მხატვრული ლიტერატურა მარტო იმიტომ არის რომ მე ვთქვა რომ წაკითხული მაქვს, ხო ამაზე არა. ანახეთ მხატვრული ლიტერატურაში თქვენ რომელიღაცა პერსონაჟს იღებთ და იღებთ ვისაც გულშემატკივრობთ, მის ემოციებს განიცდის და მის სიტუაციებს ნახულობთ. შესაბამისად, რაც მეტია თქვენ ნახეთ ირიბა და არა თქვენი ცხოვრებიდან ღებულობთ გამოცდილებას, არამედ ამ პერსონაჟების გამოცდილებას. Ამიტომ, როდესაც დავშვათ მხატვრული ლიტერატურას კითხულობ, შენ ღებულობ ცხოვრებისეულ გამოცდილებას გაცილებით სწრაფად, რასაც მოანდომებდით 40 და 60 წელი თქვენი, ასე ვთქვათ, ცხოვრების. Ამიტომ ეს გამოცდილებებიც საინტერესოა, იმიტომ რომ ისინიც ხვნიან ქცევით მოდელებს და ისინიც ხვნიან ისეთი ტიპის ინფორმაციებს, რომელიც მოქმედებს თქვენ ემოციებს და რომელიც რეალობაში შეიძლება მოხდეს ხოლმე. Ეს ვარიანტი. სხვა ვარიანტი, ხო, ეს იმდენად მნიშვნელოვანი ადამიანისთვის ეს პიროვნული ურთიერთობები, რომ აი თუ გინდათ გაიხსენეთ თქვათ ვიღაცისთვის რაღაცა გითქვათ, გისწავლებიათ, არა, სანამ თვითონ არ წაიტეხავს ცხვირს, მანამდე მაინც არ გიჯერებთ. უბრალოდ მერე გეტყვით, რომ ხო, სწორი იყავით, მაგრამ აი შეცვალოს ქცევა, ან შეცვალოს რაღაცა როგორც წესი არ ხდება ხოლმე, როცა ეს სასიყვარულო ურთიერთობებია და ემოციები, როცა ძალიან მაღალ რეგისტრში არის. დიახ, ბატონ ზურაბ, ასევე ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ადამიანები საკუთარი მწარე გამოცდილებით აგრძელებენ ცხოვრებას, იწყებენ ახალ ურთიერთობას, მაგრამ გადაჭარბებულად ბევრს თხოვენ უკვე ახალ პარტნიორს იმ თავისი ცუდი გამოცდილებებით. Რას ურჩევდით აი ჩვენს ტელემაყურებელს, რომელიც დაუშვათ ახალ ურთიერთობაშია, მაგრამ სწორედ იმ უნდობლობების, იმ სიფრთხილის გათვალისწინებით ვერ აშენებს ისეთ ურთიერთობას, ხო, რომელიც სასურველი იქნება ორივესთვის?
Cira, kithvis bolonatze, kithvis izvergavi, gavi generatskon metahtvara. Partnerului urtiertobebi, are rodezat zori adameani, normalului situația normală. Ertmanitan arian mași, rodezat isini ertat kargadaria. Tu, kargadara arian, gama gebinet ra, rzgisrom, ihot ertat tu kargadara. Și să vă mulțumesc că ertili, urtierto bebisari, rovigat, adamienten, ertat, kargat, unda, iho. Ertis, ce vreau să spun? Ertis, helsușlis, unda, kargat, iho. Magram, helsușlis, ai istorie, ai studii, am odstile, baromelic, tarsul și conda. Da, ma se ubneba da ufixirea s partnerit. Ne, a rogut cu tabi, am șem tvoși, s-a văzut, am șem ivdivet, rogut sa tipis complexe, ba, da, horo, sa sa adamien, sa es negativ, ca am stile, ba, tu tramvebi, rogut sa... Ma dupro, s-a aragat sa, me, vici, ra model zeda zlapara, copta, nu ce vede gamu hatet. Adamien, ce vede, pa, sucres, ge blubis, hvaze, gadat, anismeric, knarde, ba, homeho, ma galitat, copilaro, lecția zero arda vestro, arasta mi cers, mera, vici, lectori dau ce smer metod, har guarda, gicers, cnar, deba, imitoro, rame, roicos, ce mi vrea leikne. Amedam are home și ta vaze baro, i cera, ai spiro bebi, avigor, maximal urad mogam za doro tura, vas dam na șave și nic nevi. Amedam are home, cina gamot stile bida, negati texte, biro, i cera, medicina ima și გული მათკინეს ახალ ურთიერთობაში არ მინდა რომ გული მეტკინოს წინ არ და რაც შეიძლება მეტი რომ მან აიღოს მეორე მხარემ აიღოს მეტი პასუხისგებლობები თავის ქცევაზე იმიტომ რომ ადამიანს წინასწარ ამზადებს მას რომ ყველაფერს დამნაშავე ის იქნება და რამდენად კომფორტულია ეს მეორე ადამიანისთვის სულაც არის კომფორტულია მეორე ადამიანისთვის მან ეგ პრინციპში სხვანაირად შეხოთ მანიპულაციის ტექნიკა ანუ მე მუშაობ იმ ემოციებზე რომელი ემოციებმაც მე რა ce de ghiunda munces, ma gram. S-a bolul geam și sibri cu ea, ho, hlais racuia, ai tu tiro da aici o urtier tăba. Ne vic ne bis, esco, contracti arari, nu anu, juridul contracti ho arari, tu ti me, mă vic ne bi gargat, tu și, aras dus argam abrazem, aras dus armat scaine, ovel tu scurat trebuie tic ne bi cemta, aset quadrat, mă vin de bai mazgak, et, aset ti ceamuna tu, vigat sa srugak, et, ipicrat, hlai, madamies. Tunda, amis meret cu enta nurtir, te bas cu amizani, a ket hoba. Tor, am din ragața ze, tahmo, bismice, ma aprioși. Izad, igi variant, ho, me hoare bi sul muda. Stori se pireba. Raiți. Ara, mă chiar am vrut arșei le bai smoc. Este rata este garantia. Tit că sunt romlis musmenet, partnere, sunt dat și irde, bat da, am dat. Dar ești tu, mere, utraro, șen șemp irdi. Arga, da, ai soare, șen șemp irdi, roge, care vodi da, arga, var, var. Nu ți-o da, si sul el dai, mă rog, cu asta, a, radgan șec pirdi, ho, arki, e se gime, parcă, e se hoar, te. Sorry, iar umt cu trăgăță tipis, șepase bebi, urtier to bebi, și igive sit cu ebi, tapire bebi. Roma să stundeți ca uaz reblat, șirat pe ubne bit hol mert manet, unde am obirot? Rat unde am obirot? Pala pe autovot, da, pe autovot. Si la maze, maciori si sulele șiețari romantica. Gavarciot si sulele idiotă bebesca. Anu, si sulele, anu, is tavi simtliani bune bit. Tavis tava dari lamas. Es urtierto bebi. Tavis patara gauge probabil crize se bita drama. Ubrald es arunda ikces, șenic horebis, asa tot cuata tragedia. Es ise tic znova rom, magdros, pericit, carga dunda iko. Ai carga tu gat snobere, barșele, ba es urtierto bebi și iko sudat. Ai carga tu dau picrde. Indro aprior și eți înapoi, raginda urtierto bebi, sadat sudat. Radoiți că v-am urtirit. Magram, ai mai înțeles, partnerul s-a separat urtirtă, pe și altul s-a setit ca nu-i tare, bada final, iar au cu ceans urtirtă, pe s-a rogorit cu acus holme surul. Da, zusta, da, amit o mare holmero, ai și și mai înțeles că partnerul arșei leba meore, adamianism, tlianat dau pleba. Teli misi drois, teli misi picrebis, da, amas vit hoft holme. Ertman ti se gândea, rat, cum unde s-ar și uz level. Tu, șen, ercovi urtirtă, pe și ichitam hares, utoveb, tavisupal sivce sam. Mozraus.
თავისუფალ სივრცეს თუ უტოვებ და ის თვითონ განსაზღვრავს შენთან იყოს თუ არა და სხვათაშორის პასუხობს მადლობით. Ის ამას აფასებს ნებისმიერი მეორე მხარე, როცა მე არ ვიწყებ შეზღუდვას, ასე ვთქვათ, თავიდან ბოლომდე და ნახეთ რა არის, ეგ უკვე სიყვარული როგორი გრძნობა თავისთავად უნდა შეიცავდეს. Ასაგებია სიყვარული, ეს არის ნდობას და პატივისცემას. Როგორც კი ეჭვიანობა და უპატივცემულობაა თქვენი სურვილების, მე უკვე ვეღარ გეტყვით, რომ თქვა ეს გრძნობა მა, იმიტომ რომ ვერაფრით ვეღარ ვამტკიცე. Რანაირად ვამტკიცე თქვენ ერთი რაღაცა გინდა და მე ვითხოვ, რომ აი აქ იჯდეთ. Აი ესაა ჩემი სურვილი. Იმის არ იყოს, ხო? Tu ar giquarar moklav, kho, magari isa, kho, an an nakhe uaresi, kho, ai me movidlav tavs situatsia. Baton, baton Zurab, ai finalisken gavdivar, tsalien chota dro dakvcha da me minda mimartot im kalbatonebs, an mamakatsebs, romlebits amboben rom qela mamakatsi ertnairia. An quella cali ertnairi arseobs eseti gavrtsevelebuli fraza megoni pirdapir kavshis ხო ეგ სხვათაშორის აი ზუსტად იმ ისტორიიდან გამომდინარეა ხოლმე წინაზე რა შემთხვა ამით არაკლდება არც ქალბატონებს და არც მამაკაცებს ამით შენი ცხოვრება ხდება ორფეროვანი და შენ კარგავ ასე ვთქვათ ცხოვრების თელ ხიბს თორე მткиცება იმის ქალები ერთნაირი თუ კაცები ერთნაირები არა ამისაც შეიძლება კონცეფცია მაგრამ ამით იმათ კი არ აზიანებ შენ ცხოვრებას აზიანებ ასეთი ხედვი მეტი არა დიდი მადლობა და რაც მთავარია ჩვენს პარტნიორებს თავისუფალი სივრცე და დრო დაუტოვოთ აუცილებლად წარმატებული პარტნიორული სასყვარულო ურთიერთობების უმრავლესი მადლობა თქვენ ბატონ ზურაბ როგორც ყოველთვის საინტერესო ხოლმე თქვენთან საუბარი ბატონ ზურაბ ნამდვილად მაყურებელიც უბრალოდ ვიცი დაგვეთანხმება ამაში